უკრაინაში ომის ფონზე დამამახსოვრდა ორი ინტერვიუ, რომელიც ორმა ძალიან კარგმა, ძალიან ცნობილმა ჟურნალისტმა გააკეთა რუსეთის პრეზიდენტის პრესდივანთან დიმიტრი პესკოვთან. ერთი იყო კრისტიან ამანპურის ინტერვიუ პესკოვთან CNN-ზე და მეორე Sky News-ის ერთ-ერთი გადაცემის წამყვანის ინტერვიუ. ორივე შემთხვევაში ჟურნალისტები საინტერესო, კარგად მომზადებულ შეკითხვებს აძლევდნენ პესკოვს, მაგრამ Sky News-ის ჟურნალისტმა მოახერხა და პესკოვი პრინციპში აიძულა, რომ ესაუბრა რუსული ჯარის დიდ დანაკარგზე, რომელიც რუსულმა ჯარმა განიცადა უკრაინაში. ეს ინტერვიუ და ამ ინტერვიუს ეს პასაჟი, ეს ნაწილი არაერთხელ გაიმეორეს სხვა მედია საშუალებებმა, არაერთხელ მოხდა ამ ინტერვიუს ციტირება.